Lari dolartan da evrostan mimartebit gaupasurda. 4 martis vajrobis shedegat sakartvelos eromnuli valuta amerikul dolartan mimartebit 3.85 measedi tetrit gaupasurda. Shedegat 1 dolaris ofitsialuri ghirebuleba 3 lari da 27 tetria. Sebis informatsiit eromnuli valuta evrostan mimartebitats gaupasurda 0.6 measedi tetrit. Shedegat 1 evro ofitsialuri ghirebuleba 3 lari da 60 tetria. Საქართველო არის ერთადერთი ქვეყანა, სადაც წამოწყებულია მასშტაბური კამპანია რუსი ეროვნების მოქალაქეების ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაციის შესახებ. Ეს არის გაუგონარი მოვლენა ცივილიზებული სამყაროსთვის. Ამის შესახებ ქართული ოცნების თავმჯდომარემ ირაკლი კობახიძემ პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. Მისივე თქმით, საქართველოს პარლამენტმა უკვე დაიწყო მუშაობა კანონპროექტის გამკაცრებაზე, რომელიც ეთნიკური ნიშნის დისკრიმინაციისა და ეთნიკური შუღლის გაგვივების წინააღმდეგ გიქნება მიმართული. Ამგვარი მიდგომით ჩვენ ვერ გავხდებით ევროკავშირის წევრი, თქვა ირაკლი კობახიძე. Ამჟამად უკვე ფიქსირდება შემთხვევები, როდესაც კერძო კომპანიები რუსი ეროვნების მოქალაქეების მომსახურებაზე უარს ეუბნებიან ან მომსახურების მისაღებად დისკრიმინაციულ დათმებს უწესებენ. Არის სერიოზული საფრთხე იმისა, რომ ამგვარმა მიდგომამ უფრო ფართო ტენდენცია შეიძინოს და რუსი ეროვნების მოქალაქეების ფიზიკურ შეურაცხყოფაშიც გადაიზარდოს. Მოუწოდებ სამართალდამცავ ორგანოებს მიიღონ ყველა ზომა ყოველგვარი ფიზიკური დაპირისპირებისა და ეთნიკური შუღლის გაღვივების ცდილობის პრევენციისა და აღკვეთისათვის. Turistului sectorii rusetan uvizo regimis gauk mebas da rusi turiste bistus garkovuli shezghudobis amukmedebas itkhos. Esis shemtkhovaa rotsa motkhovnebis mizezisa tu miznis akhsna saqiro araris. Საქართველო ვერ იქნება მასპინძელი იმ ქვეყნის მოქალაქეების, რომლებიც არ აღიარებენ ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას და არ თვლიან, რომ რუსეთი ოკუპანტია. Ასეთია შედეგი იმ აგრესიის, რომელსაც ერთ კვირაზე მეტია მსოფლიო თვალსადევნებს. Რუსულ აგრესიას კარგად იცნობენ ქართველებიც, თუმცა მიუხედავად ამისა, მზიანი საქართველო რუსი ტურისტებისთვის მაინც ღია დარჩა. Თუმცა დღეს ტურისტული კომპანიები თვლიან, რომ ეს უნდა დასრულდეს და ამის ერთ-ერთი საუკეთესო გზა რუსი ტურისტებისთვის სავიზო რეჟიმის ამოქმედება. Vizitorul განვიხილავთ როგორც სტუმარს და არა როგორც პოტენციურ საფრთხეს, მაგრამ დღეს ესე აღარ არის. Გარდა ამისა ამორალურია დღეს ადამიანს, რომელიც თვითონ რაკეტებს ისვრის უკრაინელი ბავშვებისა და ქალების მიმართ, საშუალება მივცეთ, რომ მისი ცოლშვილი საქართველოში ხაჭაპურებს და იმას მიიღებს, მშვიდად გრძნობდეს თავს და ორბაგე ენერგიით შეუტიოს უდანაშაულო ხალხს. ვიზა ერთ-ერთი ეფექტური საშუალება, იმიტომ რომ სახელმწიფო იმის ყავს, რომ რამე გააკეთოს და გაარჩიოს თეთრი შავისგან ვიზის გაცემის მომენტში. Გარდა სავიზო რეჟიმის დაწესებისა, არსებობს ინიციატივა, რომ რუსი ტურისტებისთვის ეგრეთ წოდებული საოკუპაციო გადასახადის შემოღება მოხდეს. Ბიზნესი დამატებით ითხოვს, რომ ყველა შემოსულმა რუსმა ტურისტმა ხელი მოაწეროს დოკუმენტს, რითაც აღიარებს საქართველოს სუვერენიტეტს და გმობს რუსეთის აგრესიულ პოლიტიკას. Traffic Travel-ის დამფუძნებელი ცოტნე ჯაფარიძე ტურისტულ ბიზნესში ჩართულ კომპანიებს მოუწოდებს, რომ შესაბამისი ნაბიჯები გადადგან. მისი თქმით, უნდა დაინგრეს მითი, რომ საქართველოს ტურიზმი რუს ვიზიტორებს ედგას, რადგან რუსი ტურისტები მიუხედავად საერთო რაოდენობაში დიდი წილისა, დღეს ერთ-ერთ დაბალ მხარჯულ ტურისტებად ითვლებიან. Ჩემი კოლეგები, მეგობრები, ვინც ტურიზმის სფეროში ვართ, ძალიან დიდი ხანია უკვე ისიც არ ემსახურებით რუს ტურისტებს საერთოდ, აბსოლუტურად. ეს არ ეხება რუსულ ენობებს, კონკრეტულად რუს ტურისტებზეა ლაპარაკი. ის ვინც მუშაობს რუს ტურისტებზე, შემილი ერთ-ერთი მოუწოდო ის, რომ თვითონ გააშიადგინონ ეს ფორმა, ჩვენ შეუდგენ და მივაწოდებთ, თუ უნდა გინდათ ინგლისურად, გინდათ რუსულად, რომ ყველა თავიანთ სტუმარს, ვინც ჩამოვა საქართველოს დასათვალიერებლად, თვითონ ინდივიდუალურად მოაწერინონ, რომ აღიარებენ ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას, აღიარებენ უკრაინის ტერიტორიულ მთლიანობას და გმობენ რუსულ იმპერიალიზმს. ესეთია შეიძლება მოთხოვოს ჩვენ ინდივიდუალებს, თორე სახელმწიფო დონეზე ამის დარეგულირება წარმოუდგენელია, თორე ამის უბრალოდ მარტივი მაგალითია გაუქმდეს უვიზო რეჟიმი და ძალიან ბევრი რამე პრობლემა მოგვარდება ავტომატურად. Ერთ-ერთი პირველი ტურისტული ობიექტი, რომელმაც ჯერ კიდევ წლების წინ კაფიო პოზიცია დააფიქსირა, რომ რუსეთი ოკუპანტია და მათი სამუშაო ენა არ არის რუსული, მარტულში მდებარე საოჯახო მარანი ოდაა. Ობიექტის დამფუძნებელი ქეთონინიძე ამბობს, რომ ამ პოზიციას საოჯახო მარანი ოდა დღესაც აფიქსირებს. მისი თქმით, დამოკიდებულება არ შეცვლილა, შეიცვალა მდგომარეობა. ეს მდგომარეობა კი ომია,
ომი, რომელიც უკრაინაშია, თუმცა საქართველოსაც ეხება. Საოჯახო მარანი ოდას დამფუძნებელი ამბობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ნაბიჯები დიდი ხნის წინ უნდა გადადგმულიყო. Მისი განმარტებით რუსეთში დაფუძნებული ტურისტული კომპანიები და რუსი გიდები აქტიურად ემსახურებიან საქართველოში ჩამოსულ ტურისტებს, უყვებიან ქვეყნის ისტორიას, რომელიც ან შეესაბამება სიმართლეს, ან არა. Ამასთან უწევენ კონკურენციას ადგილობრივ ბიზნესს. Ინიძე ამბობს, რომ მსგავსი საქმიანობა მკაცრად უნდა გაკონტროლდეს და აიკრძალოს. Tvit რუსეთში დაფუძნებული ტურისტული კომპანიები აბსოლუტურად უკონტროლოდ გაურკვეველი ასე ვთქვათ ლიცენზიით ან საერთოდ ლიცენზიის გარეშე თავად გეგმავდნენ საქართველოში ტურებს, თავად ქმნიდნენ ტურისტულ პროდუქტებს, თავად ყავდათ თავიანთი გიდები და გაურკვეველი ასე ვთქვათ შინაარსის ტურებს ატარებდნენ. Ჩვენთვის ეს ძალიან დიდწილად არის დამაზიანებელი. Უნდა აიკრძალოს ასეთი უაპელაციო ოპერირება ტუროპერატორებისა და დამოუკიდებელი გიდებისა რუსეთიდან. ხშირად გვესმის, რომ სპორტი პოლიტიკა არ არის. Კულტურა პოლიტიკის ნაწილი ვერ იქნება, ან ტურიზმი და პოლიტიკა ერთმანეთში არ უნდა ავურიოთ. Ასე მოვედით დღემდე. Საქართველოს ოკუპაციის მიუხედავად რუსი ტურისტებისთვის, რომლებიც თავისი ქვეყნის აგრესიას ღიად და მასშტაბურად არაპროტესტებენ, კარი ღია დავტოვეთ და ვთქვით, რომ ტურიზმი პოლიტიკა არ არის. ტურიზმის ინდუსტრია ამბობს, რომ ეს პოზიცია აქ და ახლა უნდა შეიცვალოს. Მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა გავიგოთ, რომ ეს არის პოლიტიკა, ჩვენი ყოველდღიურობა, ჩვენი ეკონომიკის მამოძრავებელი ფაქტორები არის პოლიტიკა და ვერ გავმიჯნოთ და ნუ ვიქნებით ცეთი ცოტათი ოპორტუნისტულად მიამიტები, რომ თითქოს პოლიტიკა და ტურიზმი არის ერთმანეთისგან დამოუკიდებლად მოქმედი ორი სფერო. Gaeros migrației organizației monacemebit Ucraina utolvilta ritsqma milions gadaajarba mativa informatsiit akedan daakhloebit 672000 mokhalake Polonetshi gadavida daakhloebit 194000 Moldovashi da daakhloebit 133000 Ungretshi. Გაერთიანებულმა სამეფომ შესაძლოა უკრაინიდან მიღებული ლტოლვილები რუსი ოლიგარქებისთვის ჩამორთმეულ სახლებში განათავსოს. Ამის შესახებ ქვეყნის ვიცე-პრემიერმა დომინიკ რააბმა თქვა. Კითხვაზე დაუჭირს თუ არა ის მხარს მსგავს ინიციატივას, რააბმა აღნიშნა. Დიახ, აბსოლუტურად. Ჩვენ ყველაფერს კომპლექსურად განვიხილავთ. მისი თქმით, ბრიტანეთი რუსი ოლიგარქების ქონების კონფისკაციას ახდენს, თუ ამის სამართლებრივი საფუძვლები არსებობს. Თუ ჩვენ გვაქვს შესაბამისი მტკიცებულება და სამართლებრივი საფუძველი, ჩვენ ამას ვაკეთებთ, განაცხადა რააბმა რადიო ელბისისთან საუბარში, როდესაც მას კითხეს რუსი ოლიგარქების ქონების კონფისკაციის შესაძლებლობებზე. Რუსეთის სამხედრო ძალების მიერ ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურისთვის შექმნილი საფრთხის გამო უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ევროპას მოუწოდა გაიგვიძოს. უკრაინის პრეზიდენტის განცხადებით არასდროს არცერთ ქვეყანას არ უსურია ატომური ენერგობლოკებისთვის და ეს კაცობრიობის ისტორიაში პირველად გააკეთა ტერორისტმა სახელმწიფომ. ზელენსკიმ რუსეთი ბირთვულ ტერორში დაადანაშაულა. უკრაინის პრეზიდენტი ამბობს, რომ რუსი სამხედროების შეჩერება შესაძლებელია მხოლოდ ევროპის დაუყოვნებლივი მოქმედებით. ზელენსკის თქმით, უკრაინა ეს არის 15 ბირთვული ბლოკი და თუ აფეთქება მოხდება, ყველას დასასრული იქნება, ევროპის დასასრულიც. Რამდენად რეალისტურია საფრთხე, რომლის შესახებაც უკრაინის პრეზიდენტი ევროპას აფრთხილებს. ენერგეტიკოსმა გია არაბიძემ დღეს ანალიტიკაში აღიხსნა მეტი. Თვით ალ-ყაიდასა და ბილადენის წარმომადგენლებიც კი არ კადრულობდნენ იმას, რომ იერიშევი მიეტანათ ატომური ელექტროსადგურზე. Მოხდა უფრო ცენტრალურ რაღაც, რომ მოხდა თავდასხმა ატომურ ელექტროსადგურზე. Არა გამაზე მნიშვნელობა, რა სიმძლავრის ბომბი იქნა გასროლული, საიდან და როგორ დაასეშენდა. Თავი ის არის, რომ მოხდა გასროლა ატომური ელექტროსადგურის მიმართულებით და შეიქმნა იქ პროცესი, რომელმაც დაარღვია ატომური ელექტროსადგურის უსაფრთხოების პრინციპი. Ატომური ელექტროსადგურის უსაფრთხოება არ ითვალისწინებს მარტო რადიაციის მომატებას ან თვითონ სადგურის ტერიტორიაზე ან მის გარშემო. Ყველა არაშასტატო სიტუაცია, რაც სადგურზე ხდება, ყველა ეს არის უსაფრთხოების საწინააღმდეგო მიმართული ქმედება. Ამიტომ მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ ზელენსკის, რომ ეს იყო სახელმწიფოებრივი ტერორისტული აქტი ატომური ელექტროსადგურის წინააღმდეგ. ზაპოროჟიეში 6 ატომური ენერგობლოკი მუშაობს და ერთი საწყობი გახლავთ, სადაც ნამუშევარი ურანი და ახალი საწყობი ინახება.
ai arșeire, bați armoud generiar, etituci, armoud generator, am exenergoblocce, mohtarit, is, rați mohta Cernobici. Factorul atvașit, o doar pe ridam, ca rebudic, ne mută și eleva Europa să schiagă ea Marto, erti bloc is apet ke, bai da ușa drumesat smoktam, neotre bloc. Ai erti bloc is apet ke, bați ki da, hlobi, da, ti putu pe ce, neti zianism, montani, ne mută. Rați America și erti bloc, state vizmier, Japonia și ce am gândit bomb de se. Ეს არის ხალხო უსაშინლესი პროცესი და უმძიმესი პროცესი. Რუსეთმა უცხოელებს სახელმწიფო ვალის მომსახურებაზე უარი უთხრა. Რუსეთის ეროვნული ანგარიშსწორების დეპოზიტარმა სააგენტომ განაცხადა, რომ სახელმწიფო ფასიანი ქაღალდების სარგებელს გადაუხდიდა მხოლოდ რუსეთის რეზიდენტ ფიზიკურ და იურიდიულ პირებს. შესაბამისად, ამ ობლიგაციების მფლობელი უცხოელი ინვესტორებისთვის კუპონის გადახდა შეჩერდა. Reuters-ის თანახმად, ანგარიშსწორების დეპოზიტარის სააგენტოს განმარტებით, მას ობლიგაციების უცხოელი მესაკუთრეებისთვის კუპონის გადახდა ცენტრალური ბანკის მხრიდან ჰქონდა აკრძალული. Savaraudot ეს იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რის გამოც საერთაშორისო სარეიტინგო სააგენტო Standard & Poor's-მა რუსეთის ეკონომიკა მოსალოდნელი დეფოლტის ზონაში გადაიყვანა. ორგანიზაციამ ქვეყნის სუვერენული რეიტინგი ერთ კვირაში მთელი 7 საფეხურით BB-დან CCC-მდე შეამცირა, რაც რუსეთში მოსალოდნელ დეფოლტს ნიშნავს. ამის ქვემოთ მხოლოდ CC- და D საფეხურია, რაც პირდაპირ დეფოლტს ნიშნავს. აქამდე საკრედიტო რეიტინგის ასეთი მკვეთრი ბარდნა არც ერთი ქვეყნის ეკონომიკას არ განუცდია. Reuters-ის მიხედვით, მარტის განმავლობაში რუსეთის მთავრობას 700 მილიონი დოლარის ღირებულების სახელმწიფო ობლიგაციები აქვს დასაფარი, თუმცა ფაქტი, რომ ქვეყანას საკუთარი რეზერვების მნიშვნელოვან ნაწილზე წვდომა დაკარგული აქვს, ვალის მომსახურებაზე დეფოლტის გამოცხადების ალბათობას ზრდის. Რუსეთის სახელმწიფო საგარეო ვალი 2022 წლის თებერვლის მდგომარეობით თითქმის 60 მილიარდი დოლარია, აქედან უშუალოდ უცხოურ ვალუტაში ნომინირებული სესხი 19 მილიარდ დოლარს აღწევს. Ამერიკის შეერთებულმა შტატებმა პუტინის უახლოესი გარემოცვის და მასთან დაკავშირებული ოლიგარქების წინააღმდეგ მორიგი სანქციები მიიღო. Მათ შორის სანქციები შეეხო პუტინის პრესპიკერს დიმიტრი პესკოვს, ასევე ალიშერ უსმანოვს, რომლის ქონებაც ფორბსის მიერ 14 მილიარდ დოლარად არის შეფასებული. Სანქციების სიაშია ნიკოლაი ტოკარევი და მისი ოჯახის წევრები. ტოკარევი რუსული სახელმწიფო ნავთობის მილსადენების სისტემა ტრასნეფტის მმართველია. Ასევე სანქციები შეეხო იგორ შუვალოვს, რომელიც სახელმწიფო ბანკის ვნეშკონომ ბანკის თავმჯდომარე, ასევე სერგეი ჩემეზოვს, რომელიც სახელმწიფო კორპორაცია როსტეკის თავმჯდომარეა. ჩემეზოვი პუტინთან ერთად 80-იან წლებში აღმოსავლეთ გერმანიაში კაგების აგენტი იყო. სანქცირებულია ოლიგარქი ევგენი პრიგოჟინიც, რომელიც რუსეთის უშიშროების სისტემებთან დაახლოებული ორგანიზაციის ვაგნერ ჯგუფის დამფუძნებელია. Microsoft-ი რუსეთში გაყიდვებსა და მომსახურებას აჩერებს. Როგორც Reuters-ი წერს, ამ გადაწყვეტილებით ის იმ კომპანიების რიცხვს შეუერთდა, ვინც უკრაინაში ინტერვენციის შემდეგ რუსეთისგან დისტანცირდა. გაყიდვების გაჩერების გარდა კომპანია რუსეთში ასევე აჩერებს საკუთარი ბიზნესის ბევრ მიმართულებას იმ სანქციების გათვალისწინებით, რაც რუსეთს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანამ დაუწესა. Ევროკავშირი განიხილავს ახალ სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. ამჯერად კავშირის წევრი სახელმწიფოების ყურადღების ცენტრში რუსეთის ენერგეტიკული სექტორია. ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის უფროსმა ევროკომისარმა ჯოზეფ ბორელმა CNBC-ს განუცხადა, რომ ყველაფერი მაგიდაზეა და ეს საკითხიც განიხილება. ამასთან გამოცემის მიხედვით ევროკავშირში დიპლომატები დღეს სწორედ რუსეთის ენერგეტიკული სექტორის სანქციების საკითხს განიხილავენ. დღევანდელ დისკუსიებში ასევე მიიღებენ მონაწილეობას უკრაინის ერთებული შტატების, კანადისა და დიდი ბრიტანეთის წარმომადგენლები. 2021 წელს რუსეთმა მსოფლიოში ექსპორტზე 493 მილიარდი საქონელი გაიტანა, აქედან 54% სწორედ ენერგეტიკული რესურსები, ნავთობი და გაზი იყო. საქართველოს ბანკმა მიიღო გადაწყვეტილება რუსეთის და ბელარუსის მოქალაქეებისთვის საბანკო ანგარიშების გახსნამდე პირობების ველში დაეთანხმოს რუსეთის მიერ უკრაინის და საქართველოს ოკუპაციის დაგმობის ფორმას. საქართველოს ბანკი ასრულებს ყველა იმ სანქციას, რომელიც დაწესდა რუსეთის წინააღმდეგ. იმ შემთხვევაში, თუ ადამიანი, რომელსაც არ ეხება რუსეთის წინააღმდეგ დაწესებული სანქციები, ამ დოკუმენტზე ხელის მოწერითაც დაადასტურებს საკუთარ პოზიციას, ამის შემდეგ განიხილავს ბანკი მასთან თანამშრომლობას. განმარტავენ საქართველოს ბანკში.
Rusetis mier Ucraina și განხორციელებული საომარი მოქმედებების გამო ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის, ევროკავშირისა და სხვა ქვეყნების მიერ რუსული საფინანსო სისტემისთვის სანქციების დაწესებამ საქართველოს საფინანსო სექტორში მნიშვნელოვანი ცვლილებები განაპირობა. Აღნიშნული სანქციები გავრცელდა საქართველოში მოქმედ რუსული სახელმწიფო ბანკის, ვითიბის შვილობილ ვითიბი ბანკ საქართველოზეც. Იმისთვის, რომ ბანკის მომხმარებლები არ დაზარალდნენ, ვითიბის კლიენტებს ახლა ბაზის ბანკი და ლიბერტი ბანკი მოემსახურებიან. Კერძოდ, ვითიბი ბანკი საქართველოსა და ბაზის ბანკ შორის მიღწეული შეთანხმებით, ვითიბიში არსებული ფიზიკური პირების ანაბრები და სესხები ბაზის ბანკში გადავიდა. Ახლა ბაზის ბანკი ვითიბის კლიენტებს როგორც საკუთარ, ისე ვითიბის ფილიალებში ემსახურება. Საუბარია 200.000-ზე მეტ კლიენტზე, რომელიც ბაზის ბანკის მომხმარებელთა რიგებს შეუერთდა. Აღსანიშნავია, რომ კლიენტთა მიგრაციის პროცესში მომხმარებლებს საბანკო ვალდებულებების მომსახურებისთვის ბაზის ბანკი ერთთვიან საშეღავათო პერიოდს აძლევს. Ფაქტობრივად სამ დღეში მოახერხეთ 200.000-ზე მეტი კლიენტის, ასე ვთქვათ, მიგრაცია და პორტირება ბაზის ბანკში. Ramaci a zis, da, ahloebit, esaris, ekusasi milionis, moculobis, seshebze, usaubrobta, hutasi milionis, depozitebze, chuen, vitoiot, makpilialebis, kselz, ratkmon, ta, vistanam šromlebit, da, ahloebit, hutasi tanam šromeli, asutkat, daimateba, chuens gunts, chemo uvert, deva uprostoret, chuens gunts, ta, pilialebis, kselz, da, ahloebit, ozda, chuitmeti, gahteba. ვითიბი ბანკის მცირე და საშუალო ბიზნესის დეპოზიტები და სესხების გარკვეული ნაწილი გადაიბარა ლიბერტიმ. ამიერიდან ვითიბი ბანკი საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნეს მეანაბრეებს და მსესხებლებს ლიბერტი ბანკი თავის ფილიალებში მოემსახურება. Როგორც ლიბერტის მცირე და საშუალო ბიზნესის მიმართულების ხელმძღვანელი განმარტავს, ჯამში საუბარია 600 მილიონის ღირებულების საკრედიტო და სადეპოზიტო პორტფელზე, რომელიც ვითიბიდან ლიბერტი ბანკში გადავიდა. ბაჟამენაბდეს თქმით, მათ ვინც ვითიბიში ამ პორტფელს მართავდა, ყველას ლიბერტი მათთან დასაქმებას თავაზობს. Დაახლოებით საუბარია 300 მილიონის საკრედიტო პორტფელზე და ამავე მოცულობის სადეპოზიტო პორტფელზე. Ან დაახლოებით ერთ-ერთი თანხაზია ნაშთი-ნაშთზე და შესაბამისად რაღაც პერიოდის განმავლობაში, როდესაც ეს მიგრაციის პროცესი დასრულდება, ეს პორტფელები, ეს კლიენტები თავის ანგარიშებით ყოველფრით პირდაპირ გადმოვლენ ლიბერტი ბანკის ბალანსში და შესაბამისად მომსახურება უწყვეტ რეჟიმში გაგრძელდება უკვე ლიბერტი ბანკიდან, როგორც საკრედიტო კუთხით, ისე საოპერაციო სადეპოზიტო კუთხით და ნებისმიერი სხვა მიმართულებით. Տեխնიკურად ახლა რა თქმა უნდა, ეს დაახლოებით 5000 კომპანიაზე და პირზე არის საუბარი, 5000 კლიენტზე. Რა თქმა უნდა, ახლა სათი თავდამის გადმოწერა არ მოხდება, ეს ხდება, ასე ვთქვათ, ეგეთი ტექნიკური მიგრაციის პროცესიც, როდესაც ავტომატურად ბაზის საფუძველზე ბაზის გადაწერა ხდება, ასე ვთქვათ, ერთი ბანკის ბალანსიდან მეორეზე. Ამას გარკვეული დრო ჭირდება, რა თქმა უნდა, დაახლოებით ერთკვირიანი შეიძლება რამდენიმე დღე პლუს მინუს პროცესი არის. 2021 წლის მეოთხე კვარტლის მდგომარეობით ვითიბი ბანკი საქართველო აქტივების ზომით საბანკო სექტორის მეოთხე უმსხვილესი მოთამაშე იყო. 2020 წლის ფინანსური ანგარიშის მიხედვით ბანკი საქართველოში 1050 ადამიანს ასაქმებდა. Საბანკო ანგარიშზე, რომელიც თბილისის უკრაინის მოსახლეობის დასახმარებლად შექმნა, მილიონლარზე მეტი შეგროვდა. ამ ანგარიშზე თბილისის მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს ყოველგვარი ბარიერის გარეშე მარტივად ჩარიცხოს თანხა და გახდეს ქველმოქმედების მონაწილე. თბილისი თავის მხრივ ფონდში გადასარიცხად 200.000 ლარი გამოყო. შეგროვილი თანხა ყოველდღიურად უკრაინის ეროვნული ბანკის მიერ ოფიციალურად გამოცხადებულ ანგარიშზე გადაირიცხება. Milion Lars gada aqarba Sakartvelos Bankis fondchi Ukrainis mkardasaqerat charitskhulma tankhamats. Bankis mier gavrtselebuli informatsiidis srulad gadairitsxeba tsitel jvarshi. Aksanishnavia rom spetsialur angarishze tankhis charitskva da Ukrainis humanitarul tu shemgom reabilitatsiashi dakhmareba nebismier msurvels sheuzlia. Ucrainelii halkis mkardamjer kampanias kompania subta sakhlits uertdeba. Kompanis mier gavrtselebuli informatsiit subta sakhlma Ukrainis saelcho shuamdgomlobit omit dazaralebuli ukrainelebistvis humanitaruli dakhmarebis sakhit 100.000 laris girebulebis pirveladi mokhmarebis higienuri sashualebebi gaagzamna.
Compania PSP Ucrainis Salchos 20.000 lari ghirebulebis bavshtakvebisa da movlis sašualebebi gadasca. Rogorc kompaniis gavrcelebul informatsiashi anatkvami PSP qovel kvireulad miatsudis Ukrainis Salchos svadasva produktsias. Visat surs tavat cheidanos tsuli da daekhmaros ukrainel mosakhleobas PSP matvis Tbilisis 30 aptiakchi sakvelmokmedo qutebi ganatavsa, sadat shesadzlebelia sasurveli aptiakchi shezenili nebismieri produktsiis gantavseba. Shegrovil niftebs kompania Ucrainis Salchos miatsudis. Ucrainis mosakhleobis mkhardamjer kampaniashi ertvebian mtsire biznesebits, kerzot kartulma startupma Badishma, romelis ajikebsa da saceblebs azarmoebs Ukrainisvis humanitaruli dakhmareba gaigo. Rogorc BMG startupis damphudznebelma Georgi Chkhaidzem ganutskhada, mat Ukrainashi 100 kila ajika gagzavnes. BK Construction ma da tetrma kvadratma Ukrainashi mqopi bavshvebistvis 50.000 lari gamoqom. Kompaniebma tanha UNICEF-is spetsialur angarishze gadaritsxes, romelis Ukrainashi mimdinare movlenebis shedegad dazaralebuli bavshvebis dasakhmareblat cheikna. Aksanishnavia rom am tankhas mati tanamshromlebis piradi shetsirulobats daemateba. Compania Colaideri, romelis momkhmarebels ertian samushao sivrces tavazobs Ukrainis mokhalakheebis dasakhmareblad ertiandeba. Compania im mokhalakheebs, romlebits saumari mokhmedebebis gamo tavis kvekanashi ver brundebian da samushao sivrces sjirdebat, Colaideri servis usaskidlo ches tavazebs. Amis shesakheb informatsias compania avrceleps. Compania Aversi, საქართველოში მყოფ Ucrainis ყველა მოქალაქეს ასლარიან სასაჩუქრე ბარათს გადასცემს, რომლის განაგდებაც Ucrainis მოქალაქეობის დამადასტურებელი პასპორტის წარდგენით Aversis ნებისმიერ ფილიალშია შესაძლებელი. Გარდა ამისა, Aversi Ucrainashi მედიკამენტები პირველადი მოხმარების საგნები და საჭირო პრეპარატები უკვე გაგზავნა. Კომპანიის მიერ გამოქვეყნებულ ინფორმაციაში აღნიშნულია, რომ Aversis დახმარება ერთჯერადი არ არის და კომპანია მეგობარი ქვეყნის მხარდაჭერას კვლავაც გააგრძელებს. Rajashi, Shauris Tbaze, rezortis tipis sastumro kompleksi ashendeba. Investori savaqro centrebis martveli kompania IG Developmentia. Kompania mtebis pirvel zolshi mdebare 39693 kvadratuli metri micis nakveti elektronuli aukcionis tsesit konebis erovnuli saagentosgan ikida, romlis ganvitarebazets misi shvilobili kompania City Development izruneps. Rogorc BMG-stan kompaniis direktorma Sandro Togonidzem ganatskhada, territoriaze 120 nomriani kompleksi gashendeba. Sadats rogorc bavshta ise mozarta dasasvenebeli da gasartobis sivrceebi gantavsdeba. Proektis jamuri investitsia 20 milioni dolaria.